მამეთმაც დაჯერსული ხალხი ყავდა 10 კაცი დაახნა მე სამინისტრო გვაძლებს უფლებას და ვიწყებთ ვაქცინაციას დაჯერსული იყო ქალბატონი მეგი ბახლაძეც როგორც ყოლა ჩვენი თანამშრომელია ჩვენი საყვარელი გოგო და ძალიან მიყვარს ყოლა მგონი ამაზე არანაირად შეხვდეს მაგრამ 12 საათზე და 30 წუთზე ჩაუტარდა 10 პროტოკოლის მიხედვით, როგორც წერია, ადრესასე ანაფილაქსია ჩვენთვის არ არის რაღაც ახალი მოვლენა, ჩვენ ვიცით, გვინახია, გვიმკურნალია, ეს არ იყო რაღაც პირველი რაღაც შემთხვევა ჩვენ ცხოვრებაში. მაგრამ რაღაც ეს ვაქცინა იყო ახალი, მაინც რაღაც შიშის ფაქტორი ჰქონდა და რეანიმაცია იყო მობილიზებული მაშინ. ანუ პირველი რაც როცა ჩავატარეთ 15-ში, მაშინაც როგორც ყოველთვის მოვამზადეთ ეს ეპინეფრინი, რაზეც ახლა მხალა ამბავია, გამზადებული პროტოკოლის მიხედვით, სპრიტში გამზადებული დევს მაგიდაზე. თუ მე შემთხვევით, ხო? ასევე მოხდა 18-ში. ხოლო შეიძლება მეგის აცას. ანუ ეს ყველაფერი პროცედურა გაიარა, დაჯერნა, ნახეთ, სიცხე გაუზომეთ და არის კიდე კითხვა. სპეციალური კითხვარია, რამდენიმე კითხვა საკმაოდ სერიოზული. და უკითხე, რამდენჯერმე მიპასუხა შევავსეთ, როგორც წესი დარიგი და ჩავთვალე საჭიროთ, რომ უნდა აისას. იმიტომ რომ აბსოლუტურად გამთელი გოგო იყო. ჩვენი ვრათი იყო, ინტერვიუ ჩაიწერა, ხო? და სადღაც 25 წუთში შეუძლოთ გაქცა. ანუ ზოგადი სისუსტე და რაღაც ქავილი თითქოს მექავებო. მაშინ რაც იქვე მაქვს რა, ძალიან შიში გვაქვს და ძალიან გვეშინია ყოველს, ხო, ამ ვაქცინის ახალია, არ ვიცი რა ხდება. მაშინვე, აი ამას ვადასტურებ, მაშინვე გამზადებული სპრიცი ბარძაკზე დაგაკეთდა. აი მითხრა თუ არა სადღაც, ნუ რამდენი წუთი იყო წამედი და თქვენ გაუკეთეთ? მე პირველად რამდენი გრამი გაუკეთეთ? როგორც 0.5. შემდეგ მაშინვე რეანიმატოლოგი დაიწყო კატეტერიზაცია, შეგვეშინდა რა, ახლა ვერ ვიტყვი რომ ისეთ ცუდად იყო რომ აუცილებლად ახლა რაღაც ჭირდებოდა, მაგრამ რო დაგვეწყოთ არის, გაუკეთეთ კატეტერიზაცია და ჩატარდა კიდე დესენსიბილიზაციის პრეპარატები. Ну, დემადროული ეზოპლასტინია, დექსა. როგორც 5 წუთში უკეთესად იგნო თავი, თითქოს დამშვიდა, დაწყნარდა და რა თქმა უნდა, ხო, რო დავაწვენეთ ყველაფერი მონიტორზე, პულსი, სატურაციის ყველაფერი გაისინჯა, ხონდა ნორმალური. არაფერი გადახდა, არაფერი არ იყო, ხო, იმ მომენტში ცუდად რო გახდა, იცით დაფიქსირებულია და არც იყო დაფიქსირებული რამე ხარვეზი რა. სადღაც 3 წუთი არ იყო გასული. 3-5 აი ზუსტად ვერ გეტყვით რა, ახლა იგი წამებში ხდებოდა და უცბად იგძნო ძლიერი თავის ტკივილი. და ეგრევე დაუძახე უკვე რეანიმატოლოგი. ახლა დანაშენ წერ რეანიმატოლოგს გვერდში მყავდა ჩვენ ამას ყველაფერს ერთად აკეთებდით. რაც ახლა გითხარით რა. და გიორგი რო გამოჩნდა, უკვე ფებინება წავიდა და ანუ სანამ გიორგი მოვიდა, ხო, კრუნჩვაში ჩავარდა რა. მე რო ადრენალინი გავუკეთე, მე ინტრავენური კატეტერიზაცია ჩატარდა და გავუკეთდა, კი, მაშინვე გაკეთდა ეს დექსამეტაზონია, სუპრასტინი, დიმეტროლი. წამებში გაკეთდა ინტუბაცია რა. ეგრევე, მithumetes როცა ხდება ანაფილაქსია, ინტუბაციის გაკეთება ძალიან ძნელია. წამებში მოასწრებით და გააკეთეთ. ჩვენ ანაფილაქსის გვერდით მოვლენები ვიცით, ვაქცინაციის გვერდით მოვლენები ვიცით. იმიტომ რომ მე ვარ პედიატრი ესე, ოჯახის ექიმი და გადაურდებელი მედიცინის ლიცენზიაც მაქვს. ანუ ანაფილაქსია ჩვენთვის არ არის რაღაც სასწაული და ახლა. აქ რაც მოხდა, ეს იყო 10-15 წუთიც არისო რა. ეგრევე რეანიმაციაში გადაიყვანეს ამ როცა პაციენტი შემოდის, წინასთან დაჯავს და კეთდება. შეუძლია თვითონ პაციენტს სურვის, ანუ მედიკოსის ჯერჯერობით ამ ეტაპზე დაიჯავს ონლაინ. ჩვენ ხედავთ ჩვენ გვერდზე, რომ ვინ არის დაჯავს. იმ დღეს იყო ორი მაღლა სარატოვთან სტომატოლოგები იყვნენ, სასტრატოს ძროული ყავდა. ჩვენი პაციენტი, ჩვენი თანამშრომლები. ნებაყოფლობით, რა თქმა უნდა, ხალხო, მეც უნდა ავიცრა, მე დრო არ ამაგით, უნდა მე ჩემი საკუთარი დააფსერი პირველ დღეს.